მე ვარ სანდრო ასათიანი, რამოდენიმე წელია ვასწავლი სხვადასხვა მოსასწავლებელში, ამჯერად მუშაობ ჯიპაში. სასერტიფიკატო კურსი, რომელიც ჩვენ შევქმენით, ეხება ერთ მხრივ ვებ ტექნოლოგიებს, მეორე მხრივ მობილურ აპლიკაციებს, ანუ ორი მიმართულება, სადაც შეუძლია აერჩიოს ამ ორიდან ნებისმიერი. კურსის გამალობაში სტუდენტები ისწავლიან პროგრამულ კოდთან მუშაობას და დამოუკიდებლად პროგრამული პროდუქტების შექმნას. თვითონ კურსის იდეა ასეთია, სხვადასხვა ქვეყანაში უკვე ისევე როგორც უცხო ენას ასწავლიან კიდე ერთ ენას, კიდე ერთ უცხო ენას, რომელიც არის კომპიუტერებთან მუშაობის ენა. ამას უკან კოდექს ეძახიან, სხვადასხვა სახელი აქვს და ჩვენი იდეა იყო, რომ გავაკეთებინა კურსი, რომელიც იქნებოდა მიმართული არამაინდამაინც პროგრამისტებისთვის, არამაინდამაინც ადამიანებისთვის, რომელიც ამ სფეროში გათვითცნობიერებულია, არამედ ჩვეულებრივი ადამიანისთვის, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი შეუძლია ისწავლოს ნებისმიერი ენა, ესევე ისწავლოს კომპიუტერთან კოდებით სასაუბრო ენა. ახლა რაში გამოადგება მსმენელს ეს ჩვენი კურსი? ერთი მხრივ ის შეიძლება იყოს რომელმე პროექტის მენეჯერი, რომელიც ეხება ახალ პროგრამულ პროდუქტის შექმნას, შეიძლება იყოს მობილური აპლიკაცია, შეიძლება იყოს ვებგვერდი, ან იმუშაოს ისეთ ადგილას, სადაც უნდათ არსებული ვებგვერდის განვითარება ან ახალი მობილური აპლიკაციის შექმნა, იმიტომ რომ ამის მოთხოვნილება დღეს დიდია და არ არსებობენ სპეციალისტები, ნაკლებობა სპეციალისტებისა, რომლებიც დაგეგმავენ ასეთი პროდუქტის შექმნას, რომელიც განავითარებენ მსგავს პროდუქტებს.